მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემას წარმოადგენს შაქრიანი დიაბეტის განვითარების რისკები და პრედიაბეტი. ვფიქრობ, რომ საკითხი არის ძალიან აქტუალური, ვინაიდან შაქრიანი დიაბეტი წარმოადგენს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ არაგადამდებ დაავადებას. შაქრიანი დიაბეტის განვითარებას თითქმის ყველა შემთხვევაში წინ უსწრებს პრედიაბეტის განვითარება. პრედიაბეტი მოიაზრება როგორც узმოდ დარღვეული გლიკემია, გლუკოზისადმი დარღვეული ტოლერანტობა და ასევე ინსულინ რეზისტენტობა. პრედიაბეტის დიაგნოსტირება ხდება ვენური სისხლის საშუალებით, ყოველთვის ხდება ლაბორატორიაში, ამისათვის არ გამოიყენება სისხლში შაქრის საზომი აპარატი გლუკომეტრი და მონაცემები არის შემდეგნაირი. სარგებლობთ დღესდღეობით ამერიკის დიაბეტოლოგთა ასოციაციის მიერ მოწოდებული ციფრებით, თუ კი узმოდ შაქრის მაჩვენებელი მერყეობს 100-დან 125 მგ დეცილიტრამდე. ამ შემთხვევაში ისმევა узმოდ დარღვეული გლიკემიის, ანუ იგივე პრედიაბეტის დიაგნოზი. განსხვავებული ციფრები აქვს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას WHO-ს, რომელიც მოგვიწოდებს, რომ პრედიაბეტის, ანუ узმოდ დარღვეული გლიკემიის დიაგნოზი დავსვათ მაშინ, როდესაც узმოდ სისხლში შაქრის შემცველობა მერყეობს 100-დან 125 მგ დეცილიტრამდე. გლუკოზისადმი დარღვეული ტოლერანტობა გულისხმობს 75 გრამი გლუკოზით დატვირთვის შემთხვევაში 2 საათის შემდეგ სისხლში შაქრის მაჩვენებელი, იგივე გლიკემია, უნდა მერყეობდეს 140-დან 200 მგ დეცილიტრამდე. თუ კი ეს ციფრები გვექნება, ამ შემთხვევაში ისმევა გლუკოზისადმი დარღვეული ტოლერანტობის დიაგნოზი. ამ შემთხვევაში ამერიკის დიაბეტოლოგთა ასოციაცია და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გვაწვდის თითქმის იდენტურ ციფრებს. ასევე პრედიაბეტის დიაგნოსტირებისათვის შესაძლებელია გარკვეულ შემთხვევებში, არა ყოველთვის, გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული გლიკოზილირებული ჰემოგლობინი, რომელიც გვიჩვენებს სისხლში შაქრის საშუალო მაჩვენებელს ბოლო 2-3 თვის განმავლობაში. პრედიაბეტის განვითარების რისკებს წარმოადგენს ჭარბი წონა და სიმსუქნე, ჯდომარე ცხოვრების წესი, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება გენეტიკურ ფაქტორებს, ანუ მემკვიდრეობაში პირველი რიგის ნათესავებში შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის მქონე ნათესავების არსებობას, ასევე დიდი როლი ენიჭება მწეველობას, ალკოჰოლის მოხმარებას და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არტერიული ჰიპერტენზია და დისლიპიდემია. პრედიაბეტის მართვა და მისგან განკურნება აბსოლუტურად შესაძლებელია, თუ კი მოხდება დროულად დიაგნოსტირება. უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ პრედიაბეტს არ ახასიათებს გამოხატული ჩივილები, განსხვავებით შაქრიანი დიაბეტისაგან, როგორც წესი პრედიაბეტი მიმდინარეობს ფარულად, მას არ აქვს არანაირი დამახასიათებელი ჩივილი, რომლის გამოც პაციენტი მიმართავს ექიმს და როგორც წესი მისი დიაგნოსტირება ხდება აბსოლუტურად შემთხვევითი გასინჯვის შედეგად. განსხვავებით შაქრიანი დიაბეტისაგან, როდესაც უკვე გამოხატულია ყოველთვის კარგად ცნობილი ჩივილები, პირის სიმშრალე, გაძლიერებული წყურვილის გრძნობა, ხშირი შარდვა, ადვილად დაღლა და ასე შემდეგ. პრედიაბეტის შემთხვევაში, როგორც უკვე აღვნიშნეთ, აბსოლუტურად შესაძლებელია მისი განკურნება, თუ კი დროულად მოხდება ცხოვრების წესის შეცვლა, ანუ მჯდომარე ცხოვრების წესიდან გადავალთ უფრო აქტიურ ცხოვრების წესზე, კერძოდ დავკავდებით ფიზიკური აქტივობით, რაც გულისხმობს კვირაში 5 დღის განმავლობაში, მინიმუმ დღეში 30 წუთის განმავლობაში ფეხით სიარულს, შევცვლით მარტივ ნახშირწყლებს, იგივე ისეთ, როგორიც არის სხვადასხვა საკონდიტრო ნაწარმი, ტკბილეული, ცომეული, უფრო უჯრედის მდიდარი საკვებით და ასევე ვიქნებით მეტად აქტიური ფიზიკურად. დადგენილია, რომ კვლევებით 58% შემთხვევაში შესაძლებელი არის შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის თავიდან აცილება. პრედიაბეტის შემთხვევაში ხშირად დიეტა და ფიზიკური აქტივობა არ არის საკმარისი ღონისძიება იმისათვის, რომ მოვახდინოთ შაქრიანი დიაბეტის პრევენცია. ამ დროს საჭირო ხდება გარკვეული მედიკამენტების დანიშვნა, ეს გადაწყვეტილება მიიღება მკურნალი ენდოკრინოლოგის მიერ, ვინაიდან ის აწონის რისკს და სარგებელს და შესაბამისად დანიშნავს საჭირო მედიკამენტს. როგორც თქვით, პრედიაბეტის გადასვლა შაქრიან დიაბეტში შესაძლებელი არის აბსოლუტურად ხელი შეუშალოთ პრედიაბეტის შაქრიან დიაბეტში გადასვლას. შაქრიანი დიაბეტი თავისი გართულებების მხრივ დგას პირველ ადგილზე სიკვდილიანობას შორის, ამიტომაც დროული დიაგნოსტირება, შემდგომში დროულად დაწყებული სწორი მკურნალობა წარმოადგენს წარმატების გარანტიას.
ეხლა გადავალ კითხვებზე, შევეცდები რომ ყველა თქვენს კითხვას ვუპასუხო ამომწურავად. პირველი კითხვა ეს არის ქალბატონის ძინასი, 6 წლის ბავშვს აქვს ხშირი შარდვა, შაქრის დონე 100 აქვს ნაჭამზე, შეიძლება შაქრის ბრალი იყოს ხშირი შარდვა. ხშირი შარდვის მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა, ესე ვთქვათ, დაავადება, მათ შორის ერთ-ერთი არის შაქრიანი დიაბეტი, თუმცა ამ შემთხვევაში თუ კი საუბარი არის გლიკემიის, ანუ სისხლში შაქრის მაჩვენებელზე ჭამიდან 2 საათში და ეს მაჩვენებელი მიღებული არის ლაბორატორიაში, ამ შემთხვევაში შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი გამორიცხულია. ხოლო თუ კი ამის განსაზღვრა ხდება გლუკომეტრით, ამ შემთხვევაში გირჩევთ რომ გადაამოწმოთ ლაბორატორიაში ვენური სისხლიდან. ბატონო, დაველოდოთ შემდეგ კითხვას. კი ბატონო, ვუპასუხოთ ქალბატონ შორენას. ჩემი ძმა 5 წელი არის ლანტუსისა და აპიდრას მომხმარებელი, ალბათ კითხვას შემდგომში გამოგვიგზავნის, დაველოდოთ. ესევე შევეცდები ახლა ვუპასუხო რამოდენიმე თქვენს კითხვას, რომელიც გუშინ ანონსის შემდეგ დაიდო კომენტარების სახით. ერთ-ერთი კითხვა იყო, რომ ქალბატონს აქვს ხშირად ჰიპერგლიკემიის, ანუ სისხლში შაქრის მაღალი შემცველობისა და ჰიპოგლიკემიის, ანუ დაბალი შაქრის მონაცვლეობა. დაბალი შაქრის შემთხვევაში მიირთმევს ხილს, ვაშლს და შესაბამისად ხდება უკეთ. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში? პირველ რიგში აუცილებელია გავითვალისწინოთ ის, რომ ორგანიზმისათვის ხშირი მონაცვლეობა სისხლში დაბალი და მაღალი შაქრის არის აბსოლუტურად არასასურველი, ამიტომ თუ კი იმყოფებით მედიკამენტოზურ მკურნალობაზე, ჯობია რომ თქვენს მკურნალ ენდოკრინოლოგთან ერთად მოახდინოთ კორექცია დანიშნული სქემის და შესაბამისად თქვენი შაქარიც მოწესრიგდება. ასევე გუშინდელი კითხვა კომენტარებიდან იყო, რამდენად შესაძლებელი არის ბავშვებში, როდესაც ინიშნება ინსულინი, შემდგომში რომელი ასაკიდან გადავიდეთ ტაბლეტებზე. ახალგაზრდა ასაკში, განსაკუთრებით ბავშვებში გამოვლენილი დიაბეტი, ეს არის შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1. ამ შემთხვევაში პანკრეასის სრულ უკმარისობას აქვს ადგილი, ანუ ორგანიზმში არ არის ინსულინის საჭირო რაოდენობა, რაზეც შესაძლებელია რომ ტაბლეტებმა იმოქმედონ, ამიტომაც აუცილებელი ხდება ჩანაცვლება თერაპია ამ შემთხვევაში გარედან შეყვანილი ინსულინის ინjekციის სახით. ჯერჯერობით მიმდინარეობს მეცნიერები მუშაობენ, მიმდინარეობს ძალიან ბევრი კვლევა პერორალურ, ესე ვთქვათ, მედიკამენტებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩაანაცვლებენ ინსულინს, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არის მხოლოდ და მხოლოდ კვლევის საგანი, ამიტომ ახალგაზრდა ასაკში გამოვლენილი დიაბეტის დროს, როგორც წესი, ინსულინის მოხმარება გაგრძელდება შემდგომშიც. ქალბატონ მარინას უპასუხოთ, ნორმა რამდენია შაქრის დონის. როგორც აღვნიშნეთ, არსებობს სამი მდგომარეობა, ესე ვთქვათ, თუ კი საუბარი გვაქვს შაქრიან დიაბეტთან, ეს არის აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანის ნორმა, ეს არის პრედიაბეტის ნორმა და არის უკვე გამოვლენილი შაქრიანი დიაბეტი. პრედიაბეტის, ანუ ეს არის დიაბეტის წინარე მდგომარეობა, რომელიც ყურადღების მიუქცევლობის შემთხვევაში აუცილებლად გადავა შაქრიან დიაბეტში. ნორმა ამერიკის დიაბეტოლოგთა ასოციაციის მიხედვით არის 100-დან 125 მგ დეცilitrამდე узმოდ. ხოლო დატვირთვი და გლუკოზით დატვირთვიდან 2 საათში ან დღის ნებისმიერ მონაკვეთში გაკონტროლებული გლიკემია უნდა მერყეობდეს 140-დან 200 მგ დეცilitrამდე, რომ დაისვას, ესე ვთქვათ, პრედიაბეტის დიაგნოზი. იმ შემთხვევაში, თუ კი შაქრის მაჩვენებელი узმოდ მეტი ან ტოლია 126 მგ დეცილიტრის, ამ შემთხვევაში ვსვამთ უკვე ახლად გამოვლენილი დიაბეტის დიაგნოზს, ხოლო ნაჭამზე, ანუ ჭამიდან 2 საათში ან გლუკოზით დატვირთვის შემთხვევაში, თუ კი შაქრის მაჩვენებელი მეტი ან ტოლი 200 მგ დეცილიტრზე, ამ შემთხვევაშიც უკვე ისმევა შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი, უკვე არსებული შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი. შევეცდები ვუპასუხო შემდეგ კითხვას. პაციენტი გვეკითხება, რომ რამოდენიმეჯერ დილით გაღვიძებისას ჰქონდა არეული საუბარი, სავარაუდოდ საუბარია პაციენტზე, რომელსაც აქვს შაქრიანი დიაბეტი და შეიძლება იყოს თუ არა ეს წამლის ბრალი. თუ კი პაციენტი არის დიაგნოსტირებული შაქრიანი დიაბეტით და ის იღებს ანტიდიაბეტურ მედიკამენტს, ანუ შაქრის დამწევ მედიკამენტს, ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს ჰიპოგლიკემია, ეგრეთ წოდებული, ანუ შაქრის დაბალი მაჩვენებელი, რომლის დროსაც
ამ შემთხვევაში არეული საუბარი, ღამით კოშმარი, ცუდი ძილი, უძილობა და ასე შემდეგ შესაძლებელია რომ იყოს სისხლში შაქრის დაბალი მაჩვენებლის ნიშანი. თუმცა ამ შემთხვევაში საუკეთესო ვარიანტი არის შაქრის გაკონტროლება გლუკომეტრით და დასტურის შემთხვევაში მკურნალ ენდოკრინოლოგთან შეთანხმება, თუ როგორ მოხდეს მკურნალობის სქემის კორექცია. შემდეგ კითხვას უპასუხოთ ქალბატონ ასმაც, ორსულობის დროს გესტაციური დიაბეტი ჰქონდა ქალბატონ ასმაც, მას მერე პერიოდულად იკონტროლებს და ზოგჯერ აქვს 145 უზმოდ. დიეტით რეგულირდება, მაგრამ ერთ საღამოს თავი ცუდად ვიგრძენი და 73 ჰქონდა. რამდენია ქვედა ზღვარი? ქალბატონო ასმაც, ვინაიდან ანამნეზში გაქვთ გესტაციური დიაბეტი, ამ შემთხვევაში მხოლოდ გლუკომეტრით ვერ შემოვიფარგლებით, ანუ გლუკომეტრით გაკონტროლებული შაქრით, მით უმეტეს რომ თქვენი გლუკომეტრი შაქრის მაჩვენებელს გვაძლევს 145-ს. აუცილებელი ამ შემთხვევაში მივმართოთ ლაბორატორიას, საიდანაც გაკეთდება ვენური სისხლიდან გლუკოზის განსაზღვრა და შესაძლებელია დაგჭირდეს ასევე გლიკოზილირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა, რომ აი ნამდვილად დავადასტუროთ ამ შემთხვევაში ეს იყო გესტაციური დიაბეტი მხოლოდ, თუ ამ შემთხვევაში ადგილი აქვს ნახშირწყლოვანი ცვლის სხვა დარღვევას. ქვედა ზღვარი არის 70. ეს არის იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი სუბიექტურად შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტი სუბიექტურად ესე ვთქვათ ვერ გრძნობს, უნდა გრძნობდეს უფრო სწორად დაბალ შაქარს, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც უფრო ქვემოთ 40-50 მგ დეცილიტრის შემთხვევაშიც კი ჰიპოგლიკემიის ნიშნები არ აქვს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჰიპოგლიკემიის გამოვლენა. ყოველთვის უნდა მოხდეს მკურნალი ექიმის, მკურნალი ენდოკრინოლოგის დანიშნულებისამებრ გლიკემიის კონტროლი გარკვეულ საათებში. ქვედა ზღვარი არის 70. ქალბატონი თეო გვეკითხება, არის მამაკაცი 31 წლის და აქვს ხშირი შარტვა. იმკურნალა და გვეკითხება რისი ბრალი შეიძლება იყოს. მამაკაცებში ხშირად თუ კი პირველ რიგში ენდოკრინოლოგიური თვალსაზრისით ეჭვი უნდა მივიტანოთ შაქრიანი დიაბეტის არსებობაზე, უნდა მოხდეს საჭირო კვლევების ჩატარება, ვინაიდან მოხდეს გამორიცხვა, ესე ვთქვათ, ხშირი შარტვის. მამაკაცებში შესაძლებელია ეს იყოს პროსტატიტის მიზეზი, ასევე ბევრი სხვა დაავადების. პირველ რიგში უნდა გამორიცხოთ შაქრიანი დიაბეტი და შემდგომში უკვე ვეძებოთ სხვა პათოლოგია. ვკითხულობთ ქალბატონი თინათინის კითხვას, შეიძლება თუ არა ნერვიულობის ნიადაგზე დაემართოს ადამიანს შაქრიანი დიაბეტი და ბავშვს რომელი წლიდან უნდა უკონტროლოთ სისხლში გლუკოზა. დავიწყებ ბოლო კითხვით, ქალბატონო თინათინ, ბავშვის შემთხვევაში გლუკოზით გაკონტროლება, სამწუხაროდ, როდესაც ახალგაზრდა ასაკში ვითარდება შაქრიანი დიაბეტი, მას აქვს ახასიათებს ძალიან დამახასიათებელი სიმპტომები, ეს არის პირის სიმშრალე, წყურვილის გრძნობა, ხშირი შარდვა და წონაში კლება და როგორც წესი, ბავშვების ასაკში ვითარდება ელვისებურად ძალიან სწრაფად შაქრიანი დიაბეტი, განსხვავებით მოზრდილი ასაკის შემთხვევაში, როდესაც შეიძლება ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ფარულად მიმდინარეობდეს. თუ კი არის ანამნეზი დატვირთული, ასეთ შემთხვევაში ზედმეტი სიფრთხილის გამო შესაძლებელია და სასურველია, რომ წელიწადში ერთხელ გაუკონტროლოთ. თუმცა, თუ კი გასასრული ჩივილები არ არის, ზედმეტი სიფრთხილეც, ესე ვთქვათ, ზედმეტი სიფრთხილის შემთხვევაში მხოლოდ წელიწადში ერთხელ გაუკონტროლეთ. ნერვიულობის ნიადაგზე ნერვიულობა და სტრესი არის შაქრიანი დიაბეტის ერთ-ერთი გამშვები მექანიზმი, ესე რომ ვთქვათ, ჩამოყალიბების, თუმცა მხოლოდ ნერვიულობისა და სტრესის ფონზე, რა თქმა უნდა, შაქრიანი დიაბეტის განვითარება არ ხდება, მას თან უნდა ახლდეს სხვა ბევრი, ესე ვთქვათ, რისკ ფაქტორი იმისა, რომ განვითარდეს შაქრიანი დიაბეტი. პანკრეასის გადანერგვა არ შეიძლება, უკვე კითხება ქალბატონი ნატო. ქალბატონი ნატო, კვლევებით და რამოდენიმე მცდელობით მსგავსი პანკრეასის გადანერგვა, უფრო სწორად პანკრეასში არსებული ლანგერჰასის უჯრედების, ბეტა უჯრედების, რომლებიც გამოიმუშავებენ ინსულინს და სწორედ ინსულინის უკმარისობას აქვს ადგილი შაქრიანი დიაბეტის დროს, მსგავსი მცდელობა ყოფილა, ჯერჯერობით კვლავ, ესე ვთქვათ, ეს არის კვლევის საგანი, ამიტომაც ჯერჯერობით პანკრეასის გადანერგვა ესე ფართო მასშტაბით არ ხდება. ქალბატონი მაკა გვეკითხება, აქვს დიაბეტი 3 წელია, თავიდან ალბათ ვსვამდი დიაბეტონ ემერსო, გვეკითხება, მე ანალიზის დროს არ ქონდა მაღალი და დამინიშნეს 1500 მგ CO4 ან გლუკოფაჟი. ახლა 140 აქვს დაახლოებით. ყოველთვის ვერ ვიკვებები სწორად და შესაბამისად. 200-იან ცოტა მეტი მაქვს ხოლმე. რას მირჩევთ წამლის დოზაზე? მადლობა. ქალბატონო მაკა, დიაბეტონი ეს არის სულფანილშარდოვანას ჯგუფის პრეპარატი, რაც შეეხება CO4-ს და გლუკოფაჟს, ეს არის მეტფორმინის ჯგუფი.
ჯგუფი. ანუ ეს არის ორი აბსოლუტურად ერთმანეთისაგან განსხვავებული მოქმედების მქონე მექანიზმის პრეპარატი. შესაბამისად, თუ კი ეხლა შაქარი გაქვთ 140 დილით, ეს მაინც სამიზნე მაჩვენებლად არ ითვლება, იმიტომ რომ დილით სამიზნე მაჩვენებელი შაქრიანი დიაბეტის დროს არის 130 და ნაკლები, ხოლო ჭამის შემდეგ არის 180 მგ დეცილიტრზე და ნაკლები. გირჩევდით პირველ რიგში, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაიცვათ დიეტა და ნაკლები მედიკამენტის და უფრო მკაცრი დიეტის შედეგად მიიღებთ არაჩვეულებრივ შედეგს. კიდევ ერთი 1500 მგ CO4-ის და გლუკოფაჟის მიღება შესაძლებელია აბსოლუტურად, თუმცა დარწმუნდით რომ და ამას ალბათ თქვენი მკურნალი ენდოკრინოლოგიც გეტყოდათ, დარწმუნდით რომ ღვიძლის ფუნქციური სინჯები არის ნორმის ფარგლებში, სხვა დანარჩენი ესე ვთქვათ ამ მედიკამენტთან საწინააღმდეგო არაფერი არ გვაქვს. ქალბატონო ინგა, რაც შეეხება უშაქრო დიაბეტს, ეს არ არის დღევანდელი საუბრის თემა, მაგრამ მე მოკლედ გეტყვით. სახელი დაახლოებით იგივეა, შაქრიანი და უშაქრო დიაბეტი, მაგრამ უშაქრო დიაბეტის შემთხვევაში გვაქვს აბსოლუტურად სხვა მექანიზმი ვიდრე შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში. ამ ორ დაავადებას აერთიანებს დასახელება იმის გამო, რომ ორივე შემთხვევაში ჩივილები პაციენტის არის გაძლიერებული წყურვილის გრძნობა და ხშირი შარდვა. თუმცა განვითარების მექანიზმით ეს არის აბსოლუტურად ერთმანეთისაგან განსხვავებული დაავადება. ვუპასუხოთ ქალბატონ ლეილას, ამ ბოლო დროს მითამაშებს შაქარი, დილით მაქვს 190 წამალს რომ დავლევ მირეგულირდება და ისევ საღამოს მიწევს, არადა სისხლში შაქარი არ მაქვს. ქალბატონ ლეილა, თუ კი узმოთ შაქარი არის 190, ვითვალისწინებთ იმ ფაქტორს, რომ ეს არის გლუკომეტრით გაკონტროლებული, ეს იმას ნიშნავს, რომ შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი ალბათ დასმულია, თუმცა ჯობია რომ ეს გადავამოწმოთ, ესე ვთქვათ, ლაბორატორიული კვლევით. რაც შეეხება წამლის მიღებას და ანუ წამლის მიღების ფონზე ესე ვთქვათ რეგულირდება, მაგრამ საღამოს კვლავ მაღალია. ამ შემთხვევაში გვაქვს ან პრობლემა დიეტოთერაპიასთან დაკავშირებით და არ ვასრულებთ სწორად ექიმის რეკომენდაციებს, რაც არის კვების რეჟიმი, 4ჯერადი კვების რეჟიმი და დიეტა, რაც მოწოდებულია შაქრიანი დიაბეტის დროს, ან მეორე პრობლემა არ არის მედიკამენტი სწორად შერჩეული, ვინაიდან ის არ ფარავს დღის მთელ მონაკვეთს. შესაბამისად, узმოთ შაქარსაც, ანუ დღეღამის მონაკვეთი არ არის ესე ვთქვათ ათვისებული მედიკამენტის მხრივ და ამიტომ ადგილი აქვს შაქრის მაღალ მაჩვენებელს. გირჩევდით რომ აუცილებლად მიაკითხეთ მკურნალ ენდოკრინოლოგს, ვინაიდან კიდევ ერთხელ გადახედოთ თქვენი მკურნალობის სქემას და საჭიროების შემთხვევაში შეიცვალოს მედიკამენტი. კი ბატონო, ვუპასუხოთ ქალბატონ ციცინოს, დილით გვაქვს узმოზე 80 და ჭამის შემდეგ 200. ვარ რისკს ჯგუფში გენეტიკურად, ანუ მემკვიდრეობა დატვირთული აქვს შაქრიანი დიაბეტის მხრივ. დილით узმოთ შაქარი არის 80, მაგრამ ჭამის შემდეგ 200 მგ დეცილიტრის შაქარი უკვე მაღალია. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის დაძუსტება, ეს ხდება გლუკომეტრით თუ ლაბორატორიული კვლევის შედეგად. არ ნიშნავს იმას, რომ узმოთ შაქარი არის ნორმის ფარგლებში, ჭამის შემდგომ მაღალი შაქარი არ გამორიცხავს, ესე ვთქვათ, დიაბეტის დიაგნოზს. როგორც უკვე გითხარით, თუ კი სისხლში შაქრის შემცველობა მეტი ან ტოლი 200 მგ დეცილიტრზე ჭამის შემდგომ ან გლუკოზით დატვირთვის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში შაქრიანი დიაბეტის რისკი ძალიან მაღალია. ამიტომ გირჩევდით, რომ გააკონტროლოთ გლიკოზილირებული ჰემოგლობინი და იგივე узმოთ და ჭამიდან 2 საათში გლიკემიის მაჩვენებელი გავსაზღვროთ ლაბორატორიაში ვენური სისხლიდან. ქალბატონი თამელა გვწერს, დედმამას მეორე ჯგუფის დადებითი სისხლი აქვს და შვილს 25 წლის მერე აღებულ ანალიზებში, რომელიც ფეხმძიმობის დროს ჩაიტარა, პირველი ჯგუფის რეზუს უარყოფითი აღმოაჩნდა. რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? ქალბატონი თამელა, ამ შემთხვევაში შაქრიან დიაბეტთან დაკავშირებით, ესე ვთქვათ, სისხლის ჯგუფს ესე ვთქვათ, არ აქვს დიდი ესე ვთქვათ, კორელაცია არ არსებობს შაქრიან დიაბეტსა და სისხლის ჯგუფს შორის, ამიტომ ამ ეტაპზე ვერ გიპასუხებთ და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ შემდგომ ჩართვებში უკვე თქვენთვის სასურველ კითხვას უპასუხებენ. ქალბატონ ვიკას უპასუხოთ, 6 წლის ბავშვს აქვს узმოზე და ჭამის შემდეგ 2 საათში 105. ანუ узმოზეც და ჭამის შემდგომაც აქვს 105 მაჩვენებელი. კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესოა узმოს შემთხვევაში ეს განსაზღვრული არის გლუკომეტრით თუ ვენური სისხლით, თუ კი არის განსაზღვრული ვენური სისხლიდან, როგორც ამერიკელები, ამერიკის დიაბეტოლოგთა ასოციაცია გვირჩევს 100-დან ზემოთ 100 ტოლი და მეტი უკვე განისაზღვრება როგორც პრედიაბეტი, ამიტომ გირჩევდით რომ მიაკითხოთ ბავშვთა ენდოკრინოლოგს, ვინაიდან გამოირიცხოს ყველა ის ესე ვთქვათ რისკი, რაც დაკავშირებული არის დიაბეტის განვითარებასთან. ჭამის შემდგომი 105 აბსოლუტური ნორმაა.
ქალბატონ მაკას უპასუხოთ, მაღალი შაქრის დროს გადასხმა რინგერის სასურველია თუ არა. მაღალი შაქრის დროს ქალბატონ მაკა აუცილებელია, ესე ვთქვათ, რიგი გამოკვლევების ჩატარება იმისთვის, რომ დაისახოს, ესე ვთქვათ, დაიგეგმოს ინფუზიური თერაპია, მათ შორის რინგერის ხსნარით, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი არის მაღალი შაქრის დროს შარდში ვლინდება თუ არა აცეტონი. ამ შემთხვევაში დიახ, გეთანხმებით, ინფუზიური თერაპია, იგივე რინგერის გადასხმა არის ძალიან კარგი და აუცილებელიც კი, მაგრამ მხოლოდ მაღალი შაქრის შემთხვევაში გადასხმას განსაკუთრებული როლი არ ენიჭება. ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი მედიკამენტის შერჩევა და შაქარი თავისთავად დარეგულირდება. ქალბატონ თამუნას უპასუხოთ, დაგვიდგინდა მეორე ტიპის დიაბეტი, თავიდან შაქრის დონე იყო 600, დავიწყეთ ინსულინი და დაგვეწყო ფეხების ტკივილი. ვიღებთ თიოგამას 600 მგ-ს და ანგიოფლუქს შაქრის დონე შედარებით დავწიეთ 150-მდე. ქალბატონ თამუნა, ერთი კითხვა, ანუ მეორე ტიპის შემთხვევაში, ტიპი 2 დიაბეტი დადგინდა და შაქარი იყო 600, ამ შემთხვევაში დაიწყო ინსულინი, ძალიან საინტერესოა, ამ შემთხვევაში პაციენტის ასაკი და ნამდვილად ტიპი 2 დადგინდა თუ არა. თუ კი როგორც წესი ინსულინი ქვედა კიდურების ფეხების ტკივილს არ იწვევს, შესაძლებელია ეს არის ტიპი 2 დიაბეტის, ესე ვთქვათ, ფარული მიმდინარეობის შედეგი, როდესაც სისხლში შაქრის დონე დიდი ხნის განმავლობაში იყო მაღალი, მაგრამ ამას არ ვაქცევდით ყურადღებას, ან არ ხდებოდა მისი დიაგნოსტირება. შესაბამისად, ეჭქვეშ დგას ხომ არ არის დიაბეტური ნეიროპათია, რის გამოც თქვენ თიოგამა გაქვთ დანიშნული. ნეიროპათიის დიაგნოზის დასასმელად უმჯობესია, რომ ჩატარდეს გარკვეული ტესტები. ამას ჩაატარებს თუნდაც თქვენი მკურნალი ენდოკრინოლოგი ან ნევროპათოლოგი. საჭიროების შემთხვევაში გაგრძელდება თიოგამას მიღება, ან საუკეთესო შემთხვევაში თუ კი დიაბეტური ნეიროპათია დადგინდება, დაინიშნება იგივე თიოგამას გადასხმა, ოღონდ კურსის სახით. 150 შაქარი თუ კი დაიწია უზმოდ, ეს არ არის სამიზნე მაჩვენებელი, სამიზნე არის 130-მდე, ხოლო დღის განმავლობაში თუ კი შაქარი არის 150-მდე, ამ შემთხვევაში კი ბატონო, გეთანხმებით, შაქარი დარეგულირებულია. ქალბატონ ნინოს უპასუხოთ, გამარჯობათ, B ტიპის შემთხვევაში რა ტიპის დიეტაა რეკომენდებული? მადლობა. ქალბატონ ნინო ალბათ გულისხმობს მეორე ტიპის დიაბეტის შემთხვევას. პირველი ტიპის დიაბეტის შემთხვევაშიც და მეორე ტიპის დიაბეტის შემთხვევაში აუცილებელი არის დაახლოებით ერთი სახის დიეტის დაცვა, რომელიც გარკვეულწილად დიეტა მაგიდა ნომერი 9 ინიშნება ხოლმე. დიეტასთან ერთად აუცილებელი არის კვების რეჟიმის დაცვა და ამას განსაკუთრებული როლი ენიჭება. 4 საათში ერთხელ კვება დღის განმავლობაში და რაც შეეხება დიეტას პირველ რიგში, რაც საკვები რაციონიდან უნდა გამოირიცხოს, ეს არის ტკბილეული, ყველანაირი საკონდიტრო ნაწარმი, შაქარი, თუნდაც ფრუქტოზა, დიაბეტური ტკბილეული, რომელიც აქტიურად, ესე ვთქვათ, მოიხმარენ დიაბეტიანი პაციენტები და ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ ფრუქტოზა გარკვეული დროის შემდეგ მაინც, ესე ვთქვათ, გამოიწვევს სისხლში შაქრის დონის მომატებას და იგივე შედეგს მოგცემს, რაც სუფთა სახის გლუკოზა, ასევე იზღუდება ცომეული და გადავდივართ, ესე ვთქვათ, სპეციალურ დიეტაზე, რომლის დასახელებაც არის დიეტა მაგიდა 9. მისი ძირითადი შემადგენელი ნაწილი არის უჯრედისით მდიდარი საკვები, ეს არის ბოსტნეული და ასე შემდეგ და ასევე გარკვეული პროდუქტები, რომელსაც თქვენი ენდოკრინოლოგი დეტალურად გაგაცნობთ. ინიშნება დიეტა მაგიდა ნომერი 9. ჩემს ოჯახში ყველას დიაბეტი აქვს, დედაჩემის გარდაო, მე ვარ 45 წლის წერს, როგორ დავიცვა თავი დიაბეტისგან, რისკები დიდია, რა სიმპტომები აქვს დიაბეტს. 55 წლის ასაკში თუ კი მემკვიდრეობა დატვირთული გაქვთ შაქრიანი დიაბეტის მხრივ, ნიშნავს, რომ ხართ ძალიან მაღალი რისკის ჯგუფში, შესაბამისად უკვე ყოველწლიურად უნდა დაიწყოთ შაქრის, სისხლში შაქრის კონტროლი, მიუხედავად იმისა, გაქვთ თუ არა ჩივილები, ეს ჩივილები არის როგორც წესი პირის სიმშრალე, გაძლიერებული წყურვილის გრძნობა, ხშირი შარდვა, ადვილად დაღლა, მაგრამ ყველა შემთხვევაში დიაბეტის დროს აღნიშნულ ჩივილებს არ ხვდებით. ამიტომ რისკის გათვალისწინებით გირჩევდით, რომ წელიწადში ერთხელ გაიკონტროლოთ უზმოდ გლიკემია საუზმიდან 2 საათში, აუცილებლად ლაბორატორიაში ვენური სისხლიდან. თუ კი ასე ვთქვათ, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ესევე ჭარბწონას, სიმსუქნეს, მჯდომარე ცხოვრების წესს, ამიტომ თქვენ თვითონვე უკვე
შეგიძლიათ იმისთვის, რომ პროფილაქტიკა გააკეთოთ შაქრიანი დიაბეტის განვითარების, შეცვალოთ თუ მჯდომარე ცხოვრების წესი გაქვთ, უფრო ფიზიკური აქტივობით დაკავდეთ და თუ კი ესე ვთქვათ, ჭარბი წონა და სიმსუქნე აღინიშნება, ამ შემთხვევაში დაიკლოთ წონაში. წონაში დაკლება ნიშნავს საწყისი წონიდან დაახლოებით 7%-მდე საწყისი წონის 7% დაკლებას. ამ შემთხვევაში რისკი თითქმის ნულამდე დავა, მაგრამ პირველ რიგში, რასაც გირჩევდით, ეს არის ლაბორატორიული კვლევების ჩატარება, რათა გამოირიცხოს უკვე შაქრიანი დიაბეტის არსებობა. თეას უპასუხოთ, გამარჯობათ, ლაბორატორიაში უზმოზე გავიკეთე გლუკოზის ანალიზი, ვენიდან მქონდა 120, 2-3 დღის შემდეგ ტესტმა 90 აჩვენა, რომელს ვენდო რას მირჩევთ. ქალბატონო თეა, ვინაიდან გვაქვს ორი შედეგი, ესე ვთქვათ, ლაბორატორიული კვლევის, ერთის შემთხვევაში არის პრედიაბეტის დიაგნოზი ლაბორატორიული ანალიზის გათვალისწინებით, ეს არ ნიშნავს დიაბეტს, მაგრამ არის დიაბეტის წინარე მდგომარეობა, მეორე ანალიზის მიხედვით, რომელიც იყო 90, ეს არის აბსოლუტური ნორმა. ამ შემთხვევაში გირჩევდით გლიკოზილირებული ჰემოგლობინის ჩაბარებას, რომელიც იმ შემთხვევაში თუ კი სისხლის გარკვეული რამე პრობლემა არ გაქვთ, ანუ სისხლის დაავადება რაიმე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გლიკოზილირებული ჰემოგლობინი არ კეთდება, თუ კი ყველაფერი წესრიგში, ამ შემთხვევაში გადაამოწმეთ გლიკოზილირებული ჰემოგლობინი, თუ კი გლიკოზილირებული ჰემოგლობინი ნაკლებია 5.7%-ზე, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მშვიდად იყოთ, თქვენ შემთხვევაში შაქრიანი დიაბეტი არ არის. თუ კი გლიკოზილირებული ჰემოგლობინი მერყეობს 5.7-დან 6.4-მდე, ამ შემთხვევაში ადგილი აქვს პრედიაბეტს, ანუ დიაბეტის წინარე მდგომარეობას, ხოლო 6.5-დან მეტი უკვე ეს არის აშკარა დიაბეტის დიაგნოზი. ამიტომ გაიკონტროლეთ გლიკოზილირებული ჰემოგლობინი და მაჩვენებლის მიხედვით, ესე ვთქვათ, გადაწყდება, რომელ პათოლოგიასთან გვაქვს საქმე. ქალბატონ ნინოს უპასუხოთ, არსებულ მედიკამენტებს შორის ღვიძლზე ყველაზე ნაკლებად მავნე რომელი ითვლება? მადლობა, რამდენად არის ეს სიოფორი? ქალბატონ ნინო, სიოფორი ეს არის მეტფორმინის ჯგუფის პრეპარატი, რომელიც დღემდე საკმაოდ ძველი მედიკამენტია, ძალიან დიდი წარსულის აწმყოს მქონე მედიკამენტი, დღემდე ის აღიარებულია მკურნალობაში, როგორც მკურნალობის ოქროს სტანდარტი, ყოველთვის პირველ ეტაპზე თუ არ არსებობს მისი დანიშვნის უკუჩვენება, ესე ვთქვათ, ინიშნება მეტფორმინის სიოფორი, იგივე სიოფორი, ვინაიდან გარდა იმისა, რომ ის კარგად არეგულირებს შაქრის მაჩვენებლებს დიაბეტის საწყის ეტაპზე, ასევე ხასიათდება ძალიან კარგი კარდიოვასკულური რისკების შემცირების ეფექტით. ამიტომაც მეტფორმინი არის ერთ-ერთი საუკეთესო მედიკამენტი დღეს არსებულ მედიკამენტებს შორის, რაც შეეხება ღვიძლზე ზემოქმედებას, ნებისმიერი მედიკამენტი, რომელსაც მიიღებთ მეტნაკლებად მოქმედებს ღვიძლზე, ამიტომაც განსაკუთრებით ეს მისმის მეტფორმინთან დაკავშირებით აუცილებელი არის მეტფორმინის ინიციაციის, ანუ მკურნალობით დაწყების შემთხვევაში გაკონტროლდეს ღვიძლის ფუნქციური სინჯები, თუ კი ღვიძლზე პრობლემა არ არის, აბსოლუტურად თავისუფლად ინიშნება, ხოლო შემდგომში წელიწადში ერთხელ აუცილებელია კვლავ ღვიძლის ფუნქციური სინჯების გაკონტროლება, თუ კი ყველაფერი წესრიგშია, თავისუფლად შეგიძლიათ მეტფორმინის მიღების გაგრძელება. ვინაიდან კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის დღესდღეობითაც მედიცინაში, შაქრიანი დიაბეტის მკურნალობაში აღიარებული მედიკამენტი, როგორც ოქროს სტანდარტი. კი ბატონო. ქალბატონ ნინოს უპასუხოთ, მოგესალმებით, რამდენად არის სასურველი დიაბეტიანმა პაციენტმა მიირთვას წინა დღის თეთრი პური? ქალბატონ ნინო, ყველა შემთხვევაში უმჯობესია მიირთვას დიაბეტიანმა პაციენტმა შავი ან რუხი პური, ხოლო იმ შემთხვევაში, როდესაც გარკვეული პრობლემები იქნება შავი ან რუხი პურის მიღებასთან დაკავშირებით, ეს შეიძლება იყოს კუჭნაწლავის ტრაქტის რომელიმე დაავადება, უმჯობესია, რა თქმა უნდა, იყოს დაძველებული პური, ოღონდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაოდენობას, ანუ სხეულის მასაზე გათვლით ინიშნება შესაბამისი რაოდენობით პური. მხოლოდ იყოს დაძველებული და მივირთვათ დიდი რაოდენობით, ეს იგივე ეფექტს მოგცემს, როგორც ვთქვათ, ახალი პურის მიღება მცირე რაოდენობით. ამიტომ შეეცადეთ, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ, ესე ვთქვათ, რაოდენობას. ბატონ ივერს უპასუხოთ, მაინტერესებს რამდენად მოვიაზრები რისკ ჯგუფში, ჩემს ბაბუას ჰქონდა შაქრიანი დიაბეტი, ბაბუას და მამასაც. მემკვიდრეობა, კი ბატონო, იქნებ მითხრათ, მე რამდენად მემუქრება დიაბეტის საფრთხე. კი ბატონო, ვინაიდან ბაბუას, ანუ როგორც ხედავთ, მემკვიდრეობა საკმაოდ დატვირთულია შაქრიანი დიაბეტის მხრივ, ამიტომ გარკვეული ასაკის შემდეგ, ეს ასაკი არის 40 წელი და მეტი, განსაკუთრებით ჭარბი წონის და სიმსუქნის შემთხვევაში, არტერიული ჰიპერტენზიის
ტრიგლიცერიდის არსებობის შემთხვევაში, ანუ იგივე მაღალი არტერიული წნევის შემთხვევაში, მაღალი ქოლესტერინის არსებობის შემთხვევაში რისკი ძალიან მაღალია, მაგრამ რისკის მინიმუმამდე დაყვანა არის აბსოლუტურად შესაძლებელი, თუ კი დაიცავთ ცხოვრების ჯანსაღწეს, გადახვალთ ბალანსირებულ კვებაზე, ანუ ტკბილეულის მაგივრად მიირთმევთ, ესე ვთქვათ, უჯრედისით მდიდარ საკვებს, იგივე ბოსტნეულს, დაიკლებთ წონაში და შესაბამისად შემდგომში უკვე წელიწადში ერთხელ კონტროლით თავიდან აიცილებთ შაქრიანი დიაბეტის განვითარებას. ქალბატონი თეკლა გვეკითხება, რა ნიშნები აქვს დიაბეტს? შაქრიანი დიაბეტის დროს ყველაზე დამახასიათებელი ჩივილები არის გაძლიერებული წყურვილის გრძნობა, პირის სიმშრალე და ხშირი შარდვა. თუმცა არის ხოლმე შედეგები, როდესაც კიდევ ერთხელ ვამბობ, შაქრიანი დიაბეტი მიმდინარეობს ფარულად. ამიტომ მაღალი რისკის შემთხვევაში აუცილებელია პერიოდულად, თუნდაც სიმპტომების ჩივილების არარსებობის შემთხვევაში იკონტროლოთ შაქარი. ქალბატონ მარინას უპასუხოთ, შაქრიანი დიაბეტის დროს ნაბახუსებზე გვიჩვენებს შაქრის დონეს სისხლში, სწორი თუ არა. შაქრის დონეს სისხლში, გასაგებია, მივხვდი, რასაც მეკითხებით ქალბატონ მარინა, ამ შემთხვევაში გლუკომეტრით გაკონტროლებული, ესე ვთქვათ, სისხლში შაქრის შემცველობა ყველა შემთხვევაში იქნება სწორი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სამიზნედ მიღებული გვაქვს უზმოდ ნაკლები 130 მგ დეცილიტრზე უზმო გლიკემიის შემთხვევაში, ამიტომ ყველა შემთხვევაში ეს მაჩვენებელი იქნება სწორი, არ აქვს მნიშვნელობა ეს ნაბახუსებია თუ არა და აუცილებელი არის, ესე ვთქვათ, აი ამ ჩარჩოში მოქცევა 130 და ნაკლები, იმიტომ რომ ერთხელ მაინც მომატებული შაქრის მაჩვენებელი უკვე გარკვეულ ზეგავლენას მოახდენს თქვენს ორგანიზმზე. კი ბატონო, ქალბატონ თამარს უპასუხოთ, ეხლა გავიკეთეთ დოპლეროგრაფიული გამოკვლევა, სისწარღვოვანი პათოლოგია არ არის, დილით ინსულინის გაკეთების შემდეგ 65-ზე დავიდა შაქარი. ქალბატონ თამარ, პირველ რიგში რასაც გეტყვით, ის არის, რომ სასწრაფო წესით მიმართეთ თქვენს მკურნალ ენდოკრინოლოგს, იმიტომ რომ 65 შაქარი ეს არის ჰიპოგლიკემიის, ანუ სისხლში დაბალი შაქრის მაჩვენებელი, ეს არის საკმაოდ ესეთი პრობლემა, ვინაიდან ამ დროს, ანუ როდესაც შაქრის მაჩვენებელი 70 და ნაკლებია, სისხლის მიწოდება ესე ვთქვათ, ფერხდება ორგანიზმში განსაკუთრებით თავის ტვინთან, ამიტომაც ერთხელაც დაფიქსირებული ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა ორგანიზმს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის. ეს სავარაუდოდ გამოწვეული არის ინსულინით, ინსულინის არასწორი, ესე ვთქვათ, დოზირებით, ან იყო შესაძლებელია შემთხვევა, როდესაც არ მიიღეთ საჭირო რაოდენობის საკვები და ინსულინის ზემოქმედების ეფექტმა გადააჭარბა, ესე ვთქვათ, მიღებული საკვების ეფექტურობას. ამიტომაც აუცილებლად პირველ რიგში უნდა გამეორდეს რამოდენიმეჯერ, ესე ვთქვათ, ანალიზი და დადასტურდეს, რომ ეს ნამდვილად იყო ჰიპოგლიკემია და პირველ რიგში აუცილებლად უნდა მიმართოთ მკურნალ ენდოკრინოლოგს. ეხლა შევეცდები უპასუხო ბოლო კითხვას. ქალბატონი თამარი გვეკითხება ისევ, რომ აკტრაპიდი 9 ხაზი და ინსულატარდი 9 ხაზს ვიკეთებ დილით. ქალბატონ თამარ, მესმის ეს არის სრულიად მისაღები ინსულინოთერაპიის სქემა, იმიტომ რომ ყოველთვის წდება პაციენტის, ესე ვთქვათ, პაციენტის ინდივიდუალური მიდგომის გათვალისწინებით, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ სხვა გლიკემიის მაჩვენებლებიც და უნდა გავითვალისწინოთ ისიც საკვების მიღებული რაოდენობა იყო თუ არა საკმარისი, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში. იქნებ საჭიროა ნაკლები რაოდენობით ინსულინი, შესაბამისად ნაკლები ინსულინი, ესე ვთქვათ, უკეთესია, რა თქმა უნდა, თუ კი ეს აი ესე მოითხოვს თქვენი ორგანიზმი. ამიტომაც, რასაც გირჩევთ, აუცილებლად მიმართეთ მკურნალ ენდოკრინოლოგს. კი ბატონო. ქალბატონ მაკას უპასუხებ ბოლო შეკითხვაზე, შესაძლებელია თუ არა დიაბეტი ტიპი 1-ის თავიდან აცილება ბავშვებში პრევენციას უგულისხმობ. ქალბატონ მაკა, სამწუხაროდ დღევანდელი მონაცემებით დიაბეტი ტიპი 1-ის პრევენცია ჯერჯერობით თითქმის შეუძლებელია, თუმცა ეს ისევ არის კვლევისაგანი და ძალიან აქტიურად მიმდინარეობს, ესე ვთქვათ, კვლევები ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდეს, ესე ვთქვათ, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1-ის თავიდან აცილება. მე ვიმედოვნებ, რომ უახლოეს მომავალში გავიგებთ ძალიან სასიხარულო ინფორმაციას და როგორც შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის, ასევე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1-ის პრევენციაც იქნება შესაძლებელი. ამით მე მინდა დაგემშვიდობოთ, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. მე ვფიქრობ, შევეცადე ყოველ შემთხვევაში, რომ პასუხი გამეცა ყველა თქვენთვის საინტერესო კითხვისთვის. ნახვამდის.